მოგესალმებით, ბანი. მოგესალმებით. თქვენ რამდენიმე სიტყვა გვაქვს ჩვენს მაყურებლებს ისრაელში თქვენს შესახებ. მაგალითად, რომელი ასაკიდან გადაწყვეტეთ, რომ სახეობა გსურდა ყოფნა და რა ხანია რაც ამ სფეროში მოღვაწეობთ? ახლა როგორი იყო 98 წელს დავიწყეთ მე და მეგობარმა გრიგოლიამ კავენის თამაში, ესეთი თამაშია ჩვენთან საქართველოში იუმორისტული თამაში ხიარულთა და საზრიანთა კლუბი. Ну, მერე აქედან, როდესაც უკვე წარმატებას მივახცეთ ამ სფეროში, მერე ნელ-ნელა წამოვედი ტელევიზიას მივუახლოვდით და მე ტელევიზიიდან მერე ესე ნელ-ნელა ჩვენი პროდუქტით წამოვიციეთ რა, ну, არ გვეგონა თუ ესეთი ის ვიქნებოდი წარმატებულები, მაგრამ რა ვქნა ესე მოხდა. და არის თქვენი ბავშვობის ყველაზე თკვილი მოგონება? ჩემი ბავშვობის ყველაზე თკვილი მოგონება არის, როგორ გითხრათ, თკვილი მოგონება ბავშვობის რა არის? ჩვენ საერთოდ ისეთი ბავშვობა გქონდა, რომ თკვილი მოგონებები არ გვახსოვს. ხო, ნუ ეხლა ჩვენ არ გქონია თკვილი მოგონება. უშუქობაში გავიზარდეთ, იყო პურის რიგები, არ იყო დენი, არ იყო გაზი და შესაბამისად თკვილი მოგონება ალბათ ეს არის ხო ჩვენი. თუ შეგიძლიათ რომ დაასახელოთ ის მოვლენები ან პიროვნებანი, რომელიც იქონია თქვენზე ზეგავლენა, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე თქვენი მოღვაწეობის გზაზე. ის პიროვნებები, ვინც ჩემს მოღვაწეობის გზაზე, ალბათ ნიკა გრიგოლია, რომელიც რო არ გამეცნო, შესაბამისად მე დღეს აქ არ ვიქნებოდი. ახლა ნიკას დამსახურება კი არ არის აქ როა. უბრალოდ რომ გავიცანი ნიკას ჰქონდა გუნდი გაკეთებული და მე შევედი იმ გუნდში რა და მე ისე მოხდა რომ მე ყველა წავიდა ამ გუნდში და მე ნიკა და ერთი ჩემი მეგობარი ირაკლი კიტიშვილი დავრჩი და ვიყავ სამი კაცი სულ. ის ირაკლი ჩვენი მემონტაჟია ძალიან კარგი ბიჭია და ნიკაც შესაბამისად. ახლა კიდე მთავარი მოვლენა ალბათ ჩემი მეუღლე, რომელიც გავიცანი ალბათ ეს პოპულარული რო ვიყავი, შესაბამისად ძალიან დიდი ფანი იყო ჩემი და ისე მოხდა რომ გავიცანით ერთმანეთი და ნუ ჯერ თავიდან სხვა თვალით მიყურებდა, ახლა ისე სერიოზულად ვერ აღმიქვამდა, ახლა როგორც თქვენ ვერ აღმიქვამთ სერიოზულ ადამიანად, ისე და შესაბამისად მე ახლა ჩემმა გამჭრიახმა გონებამ და ითახმა შენი მანდილოსა და ჩემი უკვე ყოფილიყო. ეს არის ჩემი ერთ-ერთი კიდე წარმატება, რომელიც შეიძლება ვთქვა. დრავანმა სინამდვილეში შეგიძლია თუ არა თქვენ აღიაროთ, რომ განახორციელეთ თქვენი ყველა მიზნები და ოცნებები და თუ არა შეგიძლიათ რომ გამომხილოთ რომელი ოცნების ასრულებას ისურვებთ? ოცნები და ბები და მიზნები განხორციელებული არასოდეს არ არის ბოლომდე. ყველას აქვს რაღაცა ოცნება დარჩენილი. ну მე ძირთადად ერთი ესეთი ოცნებას ვერ დავარქ, მაგრამ ძალიან დიდი სურვილია ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი მოვიდეს სტუმრად. ეს ამოქ ერთი ესეთი აუხდენელი ოცნებაც არ არის, სურვილი რა, რომელიც შეიძლება ითქვას რომ შეიძლება ვერ ავიხდიო, მაგრამ შეიძლება რომ ავიხდიო, კიდე რა პრობლემაა. ხო? თქვენ ძალიან ცნობილი ხართ მაყურებელთათვის, როგორც საქართველოში, ასევე ისრაელში. ალბათ ბევრი მოგიწიათ ინტერვიუს მიცემა და ამ თემას მაინტერესებს. თუ არის ისეთი კითხვა, რომელიც თქვენთვის არ დაუსვამ დღემდე და იცურვებით, რომ განიხილოთ თქვენი თაყვანის მზემოთათვის, რაც თქვენზე ჯერ კიდევ არ იციან. ალბათ ჟურნალისტის შეკითხვა რა შეიძლება რომელიც არ დაუსვია, ხო, არასოდეს. რატო გაქვთ მაგალითად ესეთი ცხვირი უაზრო? ესეთ შეკითხვა არ დაუსვიათ, მაგრამ ველოდები ყოველთვის და როდის დამისვავით. ხო. კიდე რა იყო ქვეტექსტი, ქვეგვე შეკითხვა? რომ გავამხილოთ თქვენს თაყვანს, რომ რაღაცნაირად ჯერ კიდევ არ იციან. რა სურსო გავუხილო? ეხლა რომ გავუმხილო ის, შეიძლება საერთოდ აღარ იყოს ჩემი თაყვანი ცენტრი, მე ამიტომ ჯობია რომ არ გავუმხილო. რაგებები გაქვთ მომავალში? მომავალში გეგმები, რა ვიცი. ეს არის დინებას მივყვებით რა, თვითონ გამოჩნდება ის გეგმა, რომელიც შეიძლება რომ გავახორციელოთ. ესეთი დასახული გეგმა არ აქვს ესეთი. ხოლმე შეგეძლოთ ერთი რამის შეცვლა დღევანდელ სინამდვილეში, საზოგადოებრივ, პოლიტიკურ, ან სახელმწიფო დონეზე რა იქნებოდა? შემეცვლა
რა იქნებოდა იგი რისი შეცდომა შემიცლოს. რა ვიცი, იცით, რაღაც უცნაური შეკითხვა, ვერ ფიქრობ ახლა. რაღაცის შეცვლა რომ შემეძლოს, რა იქნებოდა იგი? რაღაცის შეცვლა რომ შემეძლოს, ალბათ ახლა ვიქნებოდი მინიმუმ პრემიერ მინისტრი. და ამიტომ პოლიტიკა არასოდეს. არა, პოლიტიკა ჩემთან შორს არის. პოლიტიკას კი ხუმრობ, მაგრამ პოლიტიკოსად ვერასოდეს ვერ აღვიქვა ჩემთან, იმიტომ რომ არ მაქვს მაგის გაბოსტილება და ნიჭი. შესაბამისად. ხართვარი ნაყოფი ისრაელში. ისრაელში არ არის ნაყოფი, დიდი სურვილი მაქვს რომ წამოვიდე. აპირებს ვარ ისრაელში ჩახლოს? რა თქმა უნდა, ახლა ადამიანი ერთხელ მაინც უნდა იყოს ისრაელში ნაყოფი, იმიტომ რომ ეს ჩვენი ღვთის სამშობლოა და ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი ოცნება ისრაელში მოხვედრა. კერძოდ იერუსალიმში. ტელავივიც კარგია. რა თქმა უნდა, 17 იანვარს ჩვენ ჩამოვდივართ ისრაელში, რაც ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა. იმედი მაქვს, რომ ძალიან კარგი მაყურებელი იქნება და იმედი მაქვს, რომ ძალიან დიდ სიტფოს დავიმსახურებთ თქვენგან. და ჩვენც მინდა გითხრათ, რომ იქაურ ქართველებს ძალიან დიდ პატივს ვცემთ, იმიტომ რომ მათ კიდევ ახსოვთ საქართველო, უცხოვრია და იციან თუ რა საყვარელი სამშობლოა ჩვენი. და შესაბამისად მინდა რომ ჩემ მეგობარი ნახო ისრაელში, იმიტომ რომ ყავს ერთი ძალიან კარგი მეგობარი ისრაელში. სახელდაგვარს ვერ აზრია და მე. რა სასურვები ჩვენს მაყურებლებს ისრაელში ახალ 2009 წელს? რა სასურვები და უსურვები ყველაფერს კარგს, რა თქმა უნდა დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობას, იმიტომ რომ ქართველები ქართული სათვისტომო ისრაელში მინდა რომ ყოველთვის არსებობდეს. კი, ახალი თაობა მოდის, მაგრამ მე ნელ-ნელა ხანდახან არის მომენტები, რომ საქართველოს უკვე ნაკლებად იწყება ფიქს. ის ძველი თაობა, ვინც არის წასული, მართლაც რომ აი თავიდან ბოლომდე მაინც ქართულად ფიქრობენ, ქართულად აზროვნებენ, აქვს რაღაც ქართული შემორჩენილი და უსურვებ, რომ თავისი მეორე სამშობლო არასოდეს დაევიწყებინოთ და რა ვიცი, ერთხელ კიდე მაინც ჩამოსულიყვნენ და ენახათ ჩვენ თბილისი თუ როგორ გალამაზდა, ხო თბილისი ხონახეთ. ხონახეთ, ხო კარგია თბილისი. შეიძლება ნიშნავს.